ანუ ვიყავი თუ არა მართალი? წლებია რომ ვსაუბრობ, რომ ნარკოტიკებმა ჩაალპო ქვეყანა. ქართული ოცნების დროს მიღებულმა კანონებმა ყველანაირი განათლების, ახსნა-განმარტების გარეშე და უმუშევრობის და სიღარიბის ფონზე დაალპო ჩვენი ახალგაზრდობა. ყველა კუთხეში ნარკოტიკი იყიდება, ყველა ახალგაზრდა, ესე იგი, ստუნების წინაშეა, რომ ნარკოტიკის გამყიდველი გახდეს, იმიტომ რომ სამსახურები არ არის. და 12 წლის თავზე ეხლა გაგახსენდათ? ეხლა გაახსენდა ქართულ ოცნებას, რომ თურმე ნარკოტიკები პრობლემაა? რომ თურმე ახალგაზრდობა პრობლემაა, ახალგაზრდობის ჯანმრთელობა და ცხოვრება? აბსოლუტური ტყუილი. ჯერ ეს ერთი. ვიყავი მართალი, როდესაც თავიდანვე განგაშის ზარს ვკრავდი ამასთან დაკავშირებით. მეორე, წამით არ დაიჯეროთ, რომ რამე აზრიანი გააკეთონ ამასთან დაკავშირებით. არჩევნები და ხალხის ხმები აინტერესებთ ამათ. თორმე 12 წლის განმავლობაში რამენაირად მიხედავდნენ ახალგაზრდების ბედს. ეხლა რომ გამოიფსვნით ეს თვალები.